Ემდე გამოწვევას ეს გახლავთ 4 ხულიანი დაამატე მეგობარი. Შეგიძლიათ ნელ-ნელა უკვე თქვენი მობილური ტელეფონები მოიმარჯოთ, იმიტომ რომ მოგიწევთ რომ დაარეკოთ მეგობართან პარალელურ რეჟიმში. Ჩვენს ეკრანზე გამოჩნდება სიტყვები და სწორედ აი ამ სიტყვების გამოყენებით თქვენ მოგიწევთ რომ მოყვეთს სახალისო, არ ვიცი, ტრაგიკული, ეს თქვენი გადაწყვეტილება, როგორი ისტორია გნებავთ, ოღონდ ეს ყველაფერი უნდა იყოს დამაჯერებელი. თქვენ მეგობარი ვერ უნდა მიხვდეს, რომ ეს არის ხუმრობა. უკვე ფიქრობს, მე მგონი, რამე საინტერესო ისტორიაზე. უნდა მოიგონო აი ამ წინადადების მიხედვით. მოდის კვირეული ჩრდილოეთ კორეაში. ანუ ყველა წინადადება თუ სიტყვა, რომელიც გამოჩნდება ეკრანზე, უნდა გამოიყენო. იცი რა, მოდი რა ლალისთან დავრეკავ, ტოტიკაშვილთან. ლალი ტოტიკაშვილთან ხმოვან რეჟიმზე ვრთავთ და პირველი წინადადება არის მოდის კვირეული ჩრდილოეთ კორეაში. ერთ-ერთ მის პირველ მოდელთან რეკავს ავთანდილ ცქვიტინიძე. ავარია ლალი მახლა გვიპასუხოს. ალო. ლალი, როგორ ხარ? კარგად, პრივეტ, შე როგორ ხარ? მაგრა, აი ჩამოვედი საქართველოში და ნაი დაბადების დღე მინდოდა რომ პირდაპირ მომელოცა დაგვიანებით, მარა. კაი და. ძალიან ისეთი რაღაცის ამბავში გირეკავ რა და აი ძალიან დიდი იმედი მაქვს შენი რომ ანუ უარს არ მეტყვი. აბა მითხარი? მოდის კვირეულია ჩრდილოეთ კორეაში და რა სიტყვი. წამოხვალ. ხაბო? არა, კორეელი მყიდველები და აი არ ვიცი რა. Ну ბოლო-ბოლო კორეაში წავალთ რა. თავრობის წევრები იქნებიან და 5 მილიონს იხდიან. ოღონდ ვარცხნილობა არის? აბა როგორი? დავგუგლე კორეული გემოვნება და არის ბიპოლარული აშლილობა. ხიზელი ხარ? ჩარტერი გამოაგზავნა რა ტიპმა. აა, ჩარტერი. სვირინგი. კარგად ხარ? ვერ მეტყვი. აა? არაფერი. არავის, აგა ფაბრიკა იმერეთის სასტავთან ვარ და იმათ შესთავაზეს და დალი ჩიტალაძე მოდის როგორც მთავარი მაყურებელი, ხო და ჩიხტი კოპი და გარეული ტახის წყავით ვაკეთებ კოლექციას, ახალი ინსპირაცია. არა, თავს ბესელკებით და მთელი ამბავი. კაიდა, რატო გადა, მართლა მე. არა, გადადუღდა მუჟუჟი, მოიცა მოურიო ეს სამეთ. აა, მართლა. რაღაცა მითხარი. ვინცა ჭამა ერბო, იმას მეტი ერგო. ტრულაილოს, ფული რატულდა. მუთაკებში დღემდე რა? მალავ. მუთაკებში დღემდე მალავ რა, კაროჩე და მინდა რომ ის ფული ავიღო რა და გაგიყოფ შუაზე. ისაც ჩავაცვი, იმან გამხადა რა, მარა ნუ აი რა ვქნა რა, გავაკეთო ზივა რაგერ და ვიფიქრე რომ აი რახან აი პირველი ჩემი მუზა და მოდელი და მთელი ამბავი წავიდეთ რა. თან დალიც იქნება. მორჩა, მორჩა, ბრავო. მორჩა. ბრავო, ავტო. ავტო, მე მგონი შევშალე ლალი. ლალი, საღამომშვიდობისა. ისაც შავაც რიბან გამხადა. და ვინ გვაცნობს თუ არა ავთანდილი? მოკლედ, მიდი ხარ ჩრდილოეთ კორეაში. ჩვენ ვართ რუსთავიორიდან გირეკავთ თაკო ჩორგოლაშვილი, ზურა გორგაძე, ეს გადაცემა გამომწვევი თამაშებია და შენ ჩვენი სტუმარი გახდი აი ესე შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ბოლომდე მაინც ვერ დაიჯერე, ხო, რომ აი რაღაცა თან გეგონა რო ხუთი მილიონს იხდიანო რო ახსნა და უკვე საერთოდ არ წუხდი. მადლობა შენ რომ ესე კარგად აუბი ავთოს მხარი მთელი საუბრის განმავლობაში. ესეთი უცნაური წარმატებები და ბედნიერად დაგემშვიდობებით. წარმატებები.
ხარ. ვალიკო, მადლობა. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მაგარი შედეგები გვაქვს ამასობაში, იმიტომ რომ 18 სიტყვის გამოყენება შევძლეთ. 18, იმიტომ რომ სულ ამ თამაში აქვს 20 სიტყვა, მაგრამ ავთო ორ სიტყვა შეგნებულად გადაახტა. სირცხვილით რა, ანუ თან ესეა. ხუმრობა ჩემი. გამიკვირდა შენ, რომ ისინი მანდაც გადაახტა. მაგრამ ეს ნუ ნამეტანი იყო.